რამდენიმე დღის წინ ჩავწერე. ძალიან ნიჭიერი რეჟისორი ნანა ეკვთიმიშვილი სამწუხაროდ ის მიდიოდა და სტუდიაში ვერ მოახერხა სტუმრად მოსვლა, თუმცა დაგვპირდა რომ ჩამოვალ აი ამ სტუდიაში კვესტუმრება და უფრო ცლად ვისაუბრებთ მასთან, მანამდე კი მე რაც მოვასწარი ის ნახეთ და დილის შოუს ეთერში ნანა ეკვთიმიშვილი მოკლედ და კონკრეტულად. Tamam. ანა გამარჯობა, როგორ მიხარიან რომ ჩვენი სტუმარი ხარ და მოიცალე ჩვენთვის. ბევრი კითხვა მაქვს. ამიტომ შემდეგ ჩამოსვლაზე სტუდიაში გელოდებით. მანამდე ვეცდები მოვასწრო და ცოტა მაინც დავსვა დღეს. რამდენი ხნით ხარ საქართველოში და რადგან საქართველოში ხარ, ხوار ნიშნავს ეს იმას რომ ახალ პროექტზე მუშაობ. ზეგ მივდივარ. რამდენი გამოვიდა? ორთვე ნახევარი ვიყავი აქ. უახლოესი გეგმები რა არის? უახლოესი გეგმები არის ჩემი წიგნის დასრულება, რომელზეც მუშაობ, ასევე სცენარის დასრულება, ეს არის გერმანული სცენარი გერმანული ფილმისთვის, რომლის რეჟისორი იქნება სიმონი. წიგნი უნდა დავასრულო და ჯერ კიდევ 90-იანი წლების ბოლოს თქვენი მოთხრობები იბეჭდებოდა არილში, ხო? და მე დაიწყეთ კინოს შესწავლა და გადაღება. ხო არ ნიშნავს ეს იმას, რომ ჯერ წერლობა გინდოდა და შემდეგ რეჟისორო. პრინციპში ესე გაცნობიერებული არ მქონია და რაღაც ძალიან ხმამაღალი განაცხადი იქნებოდა რომ ეთქვა რომ აი წერლობა მინდა, ან თუნდაც რეჟისორობა მინდა. ეს რაღაც ძიების პროცესი იყო. ჯერ ვიცოდი რომ მინდოდა და მჭირდებოდა განათლება, რომ უბრალოდ განათლება მქონოდა და შემდეგ შემეხედა რა შემეძლო. მე მგონია რომ გამოგივიდა ყველაფერი, იმიტომ რომ მართლა თქვენი წიგნი რომელიც აგერ მაქვს და თქვენი ფილმები არც ერთი არ დარჩა საერთაშორისო ყურადღების მიღმა, ხო მართალია? ხლების მინდორი, მე დასასვენებლად მივიდიოდი და შევიძინე ეს ციგნი, რატომღაც აი ესეთი სათაური აქვს, რომ ვიფიქრე რომ რაღაცა მსუბუქი გზაში გავერთობი, თუმცა ნუ ძალიან ბევრი ვინერვიულე ვერ მოვწყდი, ფანტასტიკური წასაკითხი. მაგრამ აი რაღაცნაირად თითქოს ჩანდა ბევრს უთქვამს ალბათ ეს თქვენთვის, რომ ეს იყო რეჟისორის დაწერილი. აი ეს შეფასება თქვენ მოგწონთ თუ არ მოგწონთ და ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით? პრინციპში არც არ მომწონს და არც მომწონს. ალბათ ბუნებრივია და ალბათ არის ამაში სიმართლეს და ლოგიკაც. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან მე წერდი და შემდეგ მოხდა, ასე ვთქვათ, კინოზე მუშაობა, რა თქმა უნდა, ეს გავლენას ახდენს. შეიძლება უბრალოდ ენაზე მოახდინა გავლენა, დინამიკაზე. ინტერნეტში ხდება მოქმედება, ვინც არის ის მათთვის და თუ არ ვწდები, ცხოვრობდით მეზობლად, ხო? ამ აქედან მოდის ეს გამოცდილება და გქონდათ უშუალო კონტაქტი ამ ბავშვებთან და როგორც ხვდები, ძალიან ძაფრად აღიბეჭდა ეს ეს მეხსიერებაში რამაც საბოლოოდ წიგნი დაგაწერინათ. მაშინ როდესაც მე დღესაც დგას ის პრობლემები, რაც მაშინ იდგა და ამიტომ დღესაც დგას ის პრობლემები, მგონია რომ დგას, თუმცა შეიძლება რაღაცა ფორმა შეიცვალა, ენა შეიცვალა და უშოთ ის რაღაცა დისკრიმინაციული ენა არ არსებობს და უკეთესად არის ნამდვილად ვიდრე ეს იყო 90-იან წლებში, თუმცა ძირითადი პრობლემები მაინც არის და მე როდესაც ამ სამყაროს ამ კონდა შეხება ამ ბავშვებთან და ამ ინტერნეტთან არ მქონდა მაშინ გაცნობიერებული, რომ ეს რაღაცა ყვალსტოვებდა ჩემზე, ან რაღაც ეს ჩაულებრივი მოცემულობა იყო იქ ჩემი ბავშვობის, ჩემი სამეზობლოსი და ერთად თამაშობდით, ხო? კი, ჩემი უშუალო კავშირი ამ ადამიანებთან და ეს მოგონებები და ეს რაღაცა ხიდი, რომელიც აი სულ რაღაცა გამოჩდებოდა, ჩაქრებოდა, გამოჩდებოდა, ჩაქრებოდა და სულ თანდევდა დღემდე, დღემდე აი რაღაც როდესაც აი თბილისის ქუჩებში დავდივარ, თითქოს რაღაც ამ ადამიანებს ვეძებ სადღაც. და იყავეთ ერთხელ, ხო? კი, იყო რამდენიმე წლის წინ შემხვდა ეს ადამიანი, რომელსაც მე ვიცნობდი როგორც ბავშვს და ვიცანი. აი იმხელა უფსკრულია ამ დროს, აი იმხელა გაუცხოვება, რომ აი ეს ამდენი წლები თითქოს რწხვენია, რომ რაღაცა უშუალო მონაწილეობა არ მიიღე იმისათვის, რომ ის ყოფილიყო დღეს უკეთესად. გამოელაპარაკე? კი, გამოელაპარაკე. და რა, აი გამოელაპარაკე და კი, მკითხე, რომ მიცანი მეთქი და მე მგონი მიცნო და კიო
სადღაც თქვით, მოვისმინე მე რომ თითქოს ადრე მიჩვეულები ვიყავითო ძალადობასო და ეს ჩვენთვის რაღაცა ჩვეულებრივი მომენტი იყო. მიჩვეულები ვიყავით თუ მიჩვეულები ვართ ახლაც. მე მგონია რომ სამწუხაროდ ქართული სივრცის რაღაცა ნაწილი არის, რომ ძალადობა არის ძალიან ჩვეულებრივი და არ არის თვალში მოსახვედრი. ეს იქნება ძალადობა, რა ვიცი, ვერბალურ სივრცეში იქნება თუ ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური. ძალიან ჩანს ეს ჯერ კიდევ და წავე დგას. აი რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ჩვენი მისთვის, აი ჩვენს ჩვენი წვრილი შევიტანოთ ამ უდიდესი პრობლემის აღმოფხვრაში, შემსუბუქებაში, რას ფიქრობთ? მე მგონი ამ პრობლემას აქვს რაღაცა ორი მხარე, რომელი ორი მხრიდანაც უნდა მოევლოს. ერთი არის სამართლებრივი და რაც შეეხება კანონმდებლობას, იქ იყოს გამართული, იქ იყოს იდენტიფიცირებული ზალადობა ზალადობად და მეორე არის ის რაც არის გრძელვადიან პერსპექტივაში ყოველდღიურად ყოველწამიერად გასაკეთებელი ეს არის მამაღლა საუბარი ამაზე განათლება იმის გაცნობიერება რომ ეს პრობლემა არის და ჩვენ რაღაცა ამ წერტილიდან რაღაც სხვა წერტილში უნდა გადავიდეთ და მენტალიტეტის და სტერეოტიპები რომლებიც უნდა დაიმსხვრო ახლა უნდა გადავიდეთ სიმონზე სიმონ გროსი, ახალ წელს გაიცანით დღესასწაულზე, ხო მართალია? და მაინტერესებს დღესასწაულია თუ არა თქვენი ცხოვრება დღესაც, ანუ ასე გაგრძელდა? რა მეგონი, არასწორი მოლოდინია რომ ცხოვრება ზოგადად დღესასწაული იყოს. ნუ პატარ-პატარა ამოვარდნები შეხედავთ. ხო. ძლიანობაში ორი არაჩვეულებრივი შვილიც ყავთ. ეცით რა არის რაღაცა ძალიან ხა ესე სიმსეში პირად ცხოვრებაზე ესე არასდროს არ არასდროს არ მისაუბრია. მე გათქმევინებ ხოლმე. ამიტომ არ მე. ხო, რა შემიძლია გითხრათ, ყავს ორი შვილი, ცხოვრობთ ერთად და გვაქვს ძალიან ბევრი გეგმა და ვართ ერთმანეთის თანამოაზრეები. კი ბატონო, ჩხუბობთ ხოლმე? რა თქმა უნდა. კი, ესე, აი კინოში როგორც არის? რომელ კინოში? იტალიურ კინოში ისეთი. სიმონი რო პირველად მოხვდა საქართველოში და რო დაინახა მე ჩემ ოჯახის წევრებთან ეს ჩვეულებრივი საუბრისას, მეკითხებოდა რომ რატომ ჩხუბობთ? იმიტომ რომ ეს რაღაც ჩვენ ძალიან მარტივ ჭეშმარიტებასაც რო ვამბობდეთ და ვამტკიცებდეთ, ისე ემოციურად გამოგდის, რომ ეს ხო რაღაცა ჩხუბს გავს. ჩხუბი იქნება თუ კამათი იქნება, ანუ რას ქვია, რაღაც საკითხზე, ასე ვთქვათ, გაცვლა გამოცვლა რაღაცა ემოციურობის ფარგლებში, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი რაღაც ფორმა და მსგვარი და ესეც მნიშვნელოვანია. აი ამდენ წლის მერე ახერხებთ რომ დღესაც გააცინოთ ერთმანეთი, ესეც მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. კი, ხო, ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი. ოჯახი რომ იყოს მყარი, ჩემი აზრით. და მაინტერესებს ეს კითხვაც, აი რითი ავსებთ და აბალანსებთ ერთმანეთს, როგორც პროფესიულ, ასევე პირად ცხოვრებაში. სხვადასხვა კულტურის შვილები ვართ, ასე ვთქვათ, და მე ძალიან ბევრი რამე ვიცი, რაც მან არიცის და მან ძალიან ბევრი რამე ვიცი, რაც მე არ ვიცი. მაგრამ არის ძალიან დიდი სივრცე იმისათვის, რომ ჩვენი ცოდნა ერთმანეთს ემთხვევა და რაღაც გარკვეული ცოდნა, რაც არის უნივერსალური და ადამიანური და ესეც არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ამბობენ ხოლმე, რომ რაღაცა ოჯახი და სამსახური ერთმანეთში არ უნდა, ეს თქვენ არაფრით არ გამოგიო. გიწევთ არევა? რთულია? არა, ვერ გეტყვით, რომ რაღაცა დაბრკოლებები არსებობს. ძალიან ინდივიდუალურია. და თან იკავებთ ასე, აი რა არის ესეთი მომენტები. არა, გადაღების დროს ჩვენ შეთანხმება გვაქვს, იმდენად ვართ საქმეზე ორიენტირებული, რომ და იმდენად კონსტრუქციულ რეჟიმში ვართ, რომ იქ ვართ თანამოაზრეები. თქვენ ხართ იმ ტიპის ადამიანი, ვინც ყვავის, როცა სულ მუშაობს, ანუ სულ უნდა მუშაობდეთ, თუ გინდათ ხოლმე გაქცევა ყველაფრისგან და დასვენება, როგორც ჩემი ბედნიერი ოჯახის გმირი მანანა და ნელ-ნელა გადავიდეთ უკვე კინოზეც. სი ყველა ადამიანისთვის საჭიროა რაღაცა ამოსუნთქვები. დროთა განმავლობაში რაღაცნაირად ადამიანი და ალბათ მეც რაღაც ბალანს პოულობს, რომ არ გადაიწვას უბრალოდ და კონდეს სივრცე, სადაც უბრალოდ იქნება, რა ვიცი, დედა და ან დაისვენებს. ეს ყველაფერი არის თქვენი გაქცევა.
ვიცი რომ გჭირდება წერის დროს რაღაცა მარტო ყოფნა, ხო მართალია? კი. ხო, მეგონი ყველას, ხო? კი, რა თქმა უნდა. და კინოზე გადავიდეთ, ხო, ჩემი ბედნიერი ოჯახი ვახსენე, მაგრამ მანამდე იყო გრძელი ნათელი დღეები. აი ამ ფილმზეც რო გვიამბოთ. მაშინ ამ ფილმს რო ვაკეთებდი, ძალიან ბევრი რაღაც ვაკეთებდი ინტუიციით. არ მქონდა რაღაც ზედმეტი ინფორმაციები, რაც ხელს მიშლიდა, აი არ ველოდებოდი მაგალითად რომ გამეკეთებინა რაღაცა წარმატებული ფილმი ან რაღაცა ფილმი უნდა გასულიყო რომელიმე ფესტივალზე. აი საერთოდ ეს არ იყო თემა. თემა იყო რომ უბრალოდ აი რაღაცა ფილმი რაღაც ეკრანზე რაღაცას შემძლებოდა რაღაცის გადატანა, რასაც მე აი რამდენიმე ადამიანი ნახავდა. აი და გაგიკვირდა ცოტა ან ხელა გამოხმაურება. კი, ნამდვილად გამიკვირდა. მე მახსოვს პირველად რომ ნახა ბერლინალეს ორმა სელექციონერმა ეს ფილმი საქართველოში. მითხრეს რომ ძალიან მოეწონათ და უნდოდათ ბერლინალეზე ჩვენება. მითხრეს რომ აუცილებლად აჩვენებდნენ ფორუმის სექციაში, მაგრამ ფიქრობდნენ რომ ეს ფილმი, ასე ვთქვათ, თავარ კონკურსში იმსახურებს ყოფნას. ეს იყო ძალიან მოულოდნელი და ძალიან სასიხარულო. და მეორე ფილმი, ჩემი ბედნიერი ოჯახი, მე ვესწრებოდი ბერლინალეზე პრემიერას და ჩემი თვალით ნახე ქართველ თუ უცხოელ მაყურებელს როგორ მოეწონა. რამხელა აპლოდისმენტები იყო, სავსე იყო დარბაზი. შეიძლება იქ ამისთვის დადიან რომ ფილმები ნახონ, მაგრამ ყველგან სავსე არისო. მე თვითონ ვიყავი და ჩემი თვალით ნახე. და ისე მიხარო და ისეთი შტაბების წილებებით წამოვედი მე თვითონაც. აი მთავარი გმირი არის ქალი, როგორც თქვით ხო, ანანა შუახანს გადაცილებული ქალბატონია მთავარი გმირი, თუმცა ჩვენც ყველა ვხედავთ მაინც სადღაც საკუთარ თავს შვილის გადმოსახედიდან, ქმრის გადმოსახედიდან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენთვის ვინ არის აქ მთავარი გმირი? მანანა თუ ყველა ის ოჯახის წევრი, რომელიც ერთიანად ქმნის ამ ბედნიერ ოჯახს? მანანა სასახად მთავარი გმირია, თუმცა ოჯახის ყველა წევრი ძალიან მნიშვნელოვანია და რაღაცა იმ რაღაც მოზაიკის ნაწილები არიან და ერთმანეთის პორტრეტებს ასრულებენ თითქოს. თან არის აი ესე ძალიან ქართული ფილმი. ხო მართალი ვარ. აი როგორ თქვენი აზრით აი ეს როგორ ხდება, რომ უცხოელი მაყურებელიც ისევე იგებს და აღიქვამს? აი ეს რა კინოენა? სად ისწავლეთ? რა ანუ აი რა თქვენი აზრით რა არის ამის მთავარი საიდუმლო? შეიძლება საიდუმლო იმიტომ არის რომ ასე საჯაროდ არის თქვით, მაგრამ აი რა არის ამის გასაღები? არა ვიტყვი. უნივერსალური ეს თან დიდი კომპლიმენტია და თან ძალიან საინტერესო ასპექტია. მთავარი ეს არის რომ ავტორი არ დაიხარჯოს ფუჭახსნებში. აი დაუშვათ, ეს არის თბილისი, საქართველო, აი რაღაცა კონკრეტული მოცემულობა და ჩვენ აღვი მე ამას ფრანგი გაიგებს. არ არის საჭირო ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს კინო, რომელიც არ არის აუშვათ ქართული ან ჩვენ კულტურულ სივრცეს საერთოდ არ გავს, მაგრამ ჩვენ აბსოლუტოდ ვიცით, იმიტომ რომ ადამიანი არის ადამიანი ყველა დროში, ყველა სივრცეში და გესმის, რაც არ უნდა რაღაცა უცხო ელემენტები იყოს, იქ ფოლკლორული იქნება თუ კულტურული, მაინც თუ არის სწორი დრამატურგია და თუ ამბავი კარგად გაქვს მოთხრობილი, ეს აი რაღაც გაგების პრობლემა არის. პირიქით, როცა იწყებ რაღაცის ახსნას, რომ რაღაცა გაიგოს მაყურებელმა, შორდები ამბავს. ამბავს არ უნდა მოშორდე. უნდა დარჩე ამბავში, უნდა იყო ამბის ერთგული, შენი პერსონაჟის ერთგული, უნდა გაყვე და უნდა უერთგულო იმ შენს რაღაც დრამატურგიულ ღერთს. დანარჩენი ყველაფერი თავის ადგილას. ბატონო, მე მაქვს მარტივად ამაზე პასუხი. თქვენ კითხეთ უბრალოდ ნიჭი, ეს არის ნიჭი. ხო, მაგრამ ბევრი რაღაცის სწავლა შეიძლება. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ნიჭი არ არის რაღაცა საზომი, კი შეიძლება რაღაცა დაუშვო წარმატებული გააკეთო და თქვა რომ აი ეს არის ნიჭი, მაგრამ განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ეხლა ცდილობენ რაღაცა გააკეთონ და რაღაცა კითხვის ნიშნები აქვთ, ვეტყოდი რომ ბევრი რაღაცის სწავლა შეიძლება. ბევრი რაღაცის სწავლა შეიძლება. თუნდაც იმით რომ აი მე უამრავ რამე მაქვს დაწერილი და უჯრაშია. აღარ მომწონს. ეს არის ჩვეულებრივი მუშაობის პროცესი. ეს არ უნდა ქონდეს. მოდი ნუ რაღაცას, რასაც ყველაფერს დავწერთ, გავაკეთებთ, იქნება ძალიან მაგარი და ყველას მოეწონება. თვითონ უნდა იყოს საკუთარი თვითკრიტიკა უნდა ქონდეს, თვითონ უნდა აი ტექსტის მაგალითად, ხო მე ვარ ყველაზე კარგი შემფასებელი. უნდა წაიკითხო ბევრჯერ და აი როცა აღარ გექნება იქ რაღაც შესასწორებელი, რაღაც ხარვეზი, აი მე შეგიძლია ეს ტექსტი გარეთ გაუშვა. პროფესიული რჩევა თუ მიგიღეთ, ისეთი დასამახსოვრებელი, რომელიც ხშირად გახსენდებათ ხოლმე. კი, სულ ვიღებ ასეთ პროფესიულ რჩევებს, ძირითადად ჩემი იმ ადამიანები
ადამიანებისგან, ვისთანაც მუშაობ. იყო ეს ერთი დასამახსოვრებელი. Ну, პირველ რიგში სიმონი, მისი გამოცდილება და მასთან დიალოგი. ზღიაობა პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის. იმიტომ რომ შენ არიცი რას გთავაზობენ, შენ არიცი რას კარგავ, იმით თუ შენ თვალებს დახუჭავ და ყურებს დახუჭავ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. და სირცხვილი რა არის თქვენთვის? სირცხვილი. სირცხვილი არის ძალიან ძალიან ბუნებრივი და ძალიან ადამიანური გრძნობა და ძალიან მნიშვნელოვანი გრძნობაა. ხშირად გრძნობიათ ხოლმე? ხა, ესე ვერ ვიტყვი რომ რაღაცის ხშირად მრცხვენია. ძალიან მნიშვნელოვანია რომ თანამედროვე სამყარომ არ მოახდინოს იმის სიმულირება ჩვენზე რომ ეს გრძნობა თუ ჩვენ რაღაცნაირად გადავფარეთ და თუ რაღაცა ვიყავით ასე ვთქვათ cool და თავისუფლება ყველაფერი ხო ეს ჩვეულებრივი ადამიანური გრძნობა და ემოცია თავისუფლება რას ნიშნავს თქვენთვის? თავისუფლება არის საჭირო ელემენტი არსებობისთვის. აზროვნებაში თავისუფლება, სიტყვა თავისუფლება და მნიშვნელოვანი ელემენტია ცხოვრებაში. რა თქმა უნდა. და ბოლოს თქვენი აზრით, აი ამ დღეს, ამ დროს 50 წლის შემდეგ სად იქნება ნანა და რას გააკეთებს? აი 50 ძალიან ბევრია. 30. არც პირველი რაც მახსენდება სიცოცხლე და ჯანმრთელობა თუ გადაღებებზე არა? არ ვიცი ვერ გეტყვით, აი არ მაქვს გეგმა რომ მთელი ცხოვრება ფილმები ვაკეთო ან არ ვაკეთო. ამ მე ვეძახი ამ ფილმებს რაღაცა ჩემს აკვიატებს და ნებისმიერი აკვიატება რომელიც რაღაცა აღარ შემაწუხებს და დრო დამრჩება წერისთვის და უბრალოდ ცხოვრებისთვის არ მივიჩნევ ამას ტრაგედიად. ძალიან დიდი მადლობა ნანა. მადლობა თქვენ. ასე უნდა დაგემშვიდობოთ. ჩემთვის მართლა ძალიან გამორჩეული ქართველი რეჟისორი ხართ, რომელსაც ძალიან გულშემატკივრობ და ვიცი რომ კიდევ ბევრი ინტერვიუ გვექნება ბევრ საინტერესო თემაზე და ბევრ წარმატებას და ჯილდოს მოგილოცავთ როგორც მე, ასევე ჩემი თანაწამყვანები ჩვენი დილის შოუდან და გელოდებით რომ ჩამოხვალთ უკვე სტუდიაში. კიდევ ბევრი კითხვა გვაქვს თქვენთან.